საქართველოს მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანია ანგარიშვალდებულების საკითხი. ეს ეხება წინა ხელისუფლების ქმედებებს, ეს ეხება ახალ ხელისუფლებას, თუ ბიძინა ივანიშვილის როლს როგორც გადაწყვეტილების მიმღებს. მოსახლეობის უფრო მეტ ნაწილს არ მოსწონს, რომ ბიძინა ივანიშვილი კვლავ რჩება გადაწყვეტილების მიმღებად ხელისუფლების ქმედებებზე. უფრო მეტად არ მოსწონთ, რომ ბიძინა ივანიშვილმა გააკრიტიკა პრეზიდენტი მარგველაშვილი. ამასთან მოსახლეობის დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ საქართველოს სწორი მიმართულებით ვითარდება, თუმცა წინა კვლევასთან შედარებით პროცენტული მაჩვენებელი დაკლებულია, თუმცა კოალიცია „ქართული ოცნება“ და ამჟამინდელი ხელისუფლება მიიჩნევა ერთადერთ ძალად, რომელიც მოსახლეობის აზრით განახორციელებს მათთვის მნიშვნელოვან ცვლილებებს. მოსახლეობის დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ რუსეთი რეალურ და არსებულ საფრთხეს წარმოადგენს და წინა კვლევასთან შედარებით ეს მაჩვენებელი გაზრდილია. ასევე გაზრდილია მაჩვენებელი იმ ადამიანების, ვისაც არ მოსწონს საქართველოს ამჟამინდელი ურთიერთობა რუსეთთან. ეს ნეგატიური დამოკიდებულება რუსეთთან მიმართებაში ალბათ ყირიმში მიმდინარე მოვლენებით არის გამოწვეული. მოსახლეობის დიდი ნაწილი აცხადებს, რომ დიალოგის მომხრეა და ვლადიმერ პუტინს და გიორგი მარგველაშვილს შორის შესაძლო დისკუსიებს ეთანხმება.